كردولي سامقاروس تأوروبا كردول شكر باشي موناتس إليوبا ماتي ساكميانو بيسم خارده جرادة پوليس غامو زاوا شينغان ساكمتا سامينيستروم خوتي بيري داقاوا إرقوا وارم برال دبولة بي اگرز ادبول كردول شكر ببزي إرترت مخارس تانخيز غادخت داق إسرس زينا أغبك شمت خواشيكي أنغاريش صورة بيت دائم اخنن جيورجي كويجينة زي وكروف تسلاد مغلقوا كسمنت جيورجي შინაგან საქმეთა სამინისტრომ სპეცოპერაცია ჩაატარა როგორც თბილისში ასევე იმერეთში საერთო ჯამში ქურდული სამყაროს კავშირის ბრალდებით ხუთი პირი დააკავა უწყებამ ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა როგორც აუდიო ასევე ვიდეო ფარული ჩანაწერები და უწყების მტკიცებით აღნიშნული საგამოძიებო მოქმედებები ჩატარებულია მოსამართლის განჩინების საფუძველზე შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში ვკითხულობთ რომ ერთ-ერთმა პირმა ერთ-ერთ მოქალაქესთან ფინანსური დავის მოგვარების მიზნით საქმეში ჩართო ქურდული სამყაროს წევრები და ერთ-ერთ პირს აიძულებდნენ რომ თანხა მიეტანა თუ ის თანხას ვერ მიუტანდა ამ შემთხვევაში მისი კუთვნილი ავტომობილი უნდა გადაეფორმებინა მეორე მხარისთვის წინააღმდეგ შემთხვევაში კი ამ ადამიანს სიცოცხლის მოსპობითაც კი ემუქრებოდნენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ფარული აუდიო და ვიდეო ჩანაწერები Короче, Румова магия чего дрейтас, им орнахеуарс, я да вас, я манам, де сиуру, это века охельши, я спорю, я сиуру, я сиуру, Ола мере უკვე შემდეგი ეტაპი ისაა რომ მეორე ორნახევარს ოდის მეიტან თქვა. თორემ იყავს ბავშვი შეგე ბახში ე დილასე ბავშვი გავხვაჩეს მაგრამ მაგას მო ბავშვი ჩოუჯეგი თორემ ბავშვი შეძლება და მე იყვნე თაგე პირდაპირ და პატარაც ამოა იქე და მამასოვაში. ქუდებინა ჩავლე ამ საქმეში და ქუდებინები შე ქურდულად აფერა. მაგი გარეშე მაგმანგანას არ მიიყვან სიგარა. დამიჯახებენ სალაპარაკოთ მე და ხურდულად მეითხოვენ ჩემგან მაგის მოყვანას მოძებნე მე მაგის სანამ გადმევიდოთ ეს მოდა ტაპორი დაუჩეხავდეთ აუბირს მაგას იმას მო ხურდულად გადაცხორები ახელაგაცი ამოსული დაუხრისი ორაგერაკავდე და და ბლა ხერუშე შენ აგერაკი და აღალატებ დასაბრინდი კაცი ხარ სიმონმა რა იგი ვარ დაფეროდა შინაგან საქმეთა სამინისტრომ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება რამდენიმე მუხლი დაიწყო ბრალის დადასტურების შემთხვევაში დაკავებულებს 10 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ.